მოგესალმებით. საღამოში და ვის პირველ რიგში გილოცავ სასწავლო წლის დაწყებას, ვულოცავ ყველა მოსწავლეს, ყველა მასწავლებელს, ყველა ფსიქოლოგს, ყველა გვექცევით, მოულოცავს. მშობელს და ასე შემდეგ. თანასწორ სასწავლო გარემოს ვუსურებ პირველ რიგში ჩემს თავს, ჩემს პირველ კლასელს, რომელიც ახლა წავიდა სკოლაში და ყველას, რა საკვირველია, ვინც წავიდა წელს სკოლაში. გაბატონ დიანა, მოდით იმპაქტით დავიწყოთ, იმპაქტზე დავიწყოთ საუბარი. ასეც ჩვენ რაცემის დასაწყისში ვისაუბრეთ, თბილისის ერთ-ერთ სკოლაში მოხდა ესეთი ფაქტი, როდესაც პედაგოგმა თქვა უარი იმ ბავშვის თავის კლასში მიღებაზე, რომელიც უკვე დარეგისტრირებული იყო სკოლაში და აპირებდა იმ კლასში მოხვედრა, სადაც ნუ სამი თვით ადრე იყო დაგეგმილი. მოდით ამ ფაქტის შეფასება რომ მოვაფთინოთ, რა მოხდა, რასთან ქონდა საქმე ზოგადად? იცით რა, გამომდინარე იქიდან, რომ მე მყავს პირველ კლასელი შვილი აუტისტური სპექტრის საშუალების დიაგნოზით, მხოლოდ პედაგოგის მხრიდან არ ვილაპარაკებ ამ თემაზე. ძალიან ბევრი სკოლა მოვიარე, როდესაც ჩემი შვილისთვის ვეძებდი სკოლას და მიუხედავად იმისა, რომ ერთი რამ უნდა აღინიშნოს, დღეს ინკლუზიური განათლების თვალსაზრისით გაცილებით უკეთესი მდგომარეობაა, ვიდრე თუნდაც რამდენიმე წლის წინ და ბევრი ორგანიზაცია, მათ შორის სახელმწიფოც რაღაცნაირად ცდილობს ამ თემაზე მუშაობას, თუმცა რესურსი რასაკვირველია, არასაკმარისია. ამ კონკრეტულ შემთხვევაში რაც შეეხება რაღაცნაირი შიში, ინფორმაციის ნაკლებობა არსებობს როგორც მასწავლებლების, ისე სკოლის მხრიდან და ასეთი პრობლემის მთავარი გადაწყვეტა იქნება სწორედ ის, რომ ყველა მხარემ, რომელიც ამ პრობლემაში არის ჩართული, მშობელმა, მასწავლებელმა, ფსიქოლოგმა, სპეცპედაგოგმა, ერთად მიიღონ ინფორმაცია კონკრეტული ბავშვის საჭიროების შესახებ და ერთად გადაწყვიტონ, იმიტომ რომ ინფორმაციის ნაკლებობა წარმოშობს რაღაცნაირ გაუბედაობას, შიშს, გაურკვევლობას. ზოგჯერ მასწავლებელს უბრალოდ ეშინია ზედმეტი პასუხისმგებლობის თავის თავზე აღების, არ იცის რასთან აქვს საქმე. თან გამოდი იმ ვითარებაში, როდესაც ბევრი სტერეოტიპიც არსებობს აუტისტურ სპექტრთან დაკავშირებით. უნდა აღინიშნოს ცალსახად, რომ თანამედროვე მეცნიერები უკვე ამტკიცებენ და ნუ ამას დიდი ხნის მტკიცება არ ჭირდება, მე ყოველთვის ვიყავი ამაში დარწმუნებული, რომ აუტისტური სპექტრის აშლილობის მქონე მოსწავლე შეუძლია მიიღოს სრულყოფილი განათლება. შეუძლია. რამდენად არის ჩვენი საგანმანათლებლო სისტემა მზად იმისთვის, რომ მისცეს განათლება აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვს? რამდენად ვართ ამისთვის მზად? რამდენად არის განათლების სისტემა? განათლების სისტემა რასაკვირველია, ვერასოდეს ვერ ვიტყვით, რომ სრულყოფილად რომელიმე სისტემა ამისთვის მზად არის, იმიტომ რომ ყოველი კონკრეტული შემთხვევა არის ყოველი კონკრეტული ამბავი და ისტორია, რომელიც არის აუტისტურ სპექტრთან დაკავშირებით. ჩვენ სკოლებში არის რესურსოთახები, არიან სპეცპედაგოგები, მაგრამ ეს არასოდეს არ არის საკმარისი, იმიტომ რომ დღეს თუ ვიტყვით, ყოველ 60 ბავშვში ერთი ბავშვი არის აუტისტური სპექტრის აშლილობით ის მქონე და 60 ბავშვში ერთი სტატისტიკა დამეთანხმებით, რომ ეს არ არის უბრალოდ სტატისტიკა, ეს არის საკმაოდ დიდი რიცხვი, რომლის მიმართაც რაღაცნაირი სხვანაირი მიდგომა უნდა არსებობდეს. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ცდა ამისი არსებობს ინკლუზიური განათლებაზე, მიმდინარეობს მუშაობა, მიმდინარეობს კადრების გადამზადება, პედაგოგები იღებენ ამის შესახებ ინფორმაციას, თუმცა როგორც წესი წარმატებული შემთხვევა არ არის მხოლოდ განათლებაზე, ტრენინგზე, რესურსოთახზე დამოკიდებული. წარმატებული შემთხვევა პირველ რიგში მოტივაციასა და სურვილზეა დამოკიდებული. მე ვიცი ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც პედაგოგმა, რომელსაც არანაირი განსაკუთრებული ცოდნა არ აქვს ამის შესახებ, თვითონ წაიკითხა, თვითონ მოიძია, თვითონ იპოვა გადაწყვეტილება და შედეგად ძალიან კარგ შედეგამდე მივიდა ერთ-ერთ ჩვეულებრივ უბრალო საჯარო სკოლაში, რომელსაც შეიძლება რესურსოთახიც არ აქვს. ამიტომ პირველ რიგში არის რა არის ამისთვის საჭირო. მშობლების მხრიდან პრობლემის აღიარება, იმიტომ რომ ამასთანაც გვაქვს ხოლმე პრობლემა. მშობელს არ უნდა სახელი დაარქვას რაღაცა კონკრეტულ საკითხს. განათლება ძალიან ბევრი ამ თემასთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი მშობელი მალავს თავისი შვილის დიაგნოზ, შესაბამისად ხوار ქმნის ეს პრობლემას, რომ მშობლები თვითონ ქმნიან ამ პრობლემას, რომ არ ამბობენ, ანუ ხوار ხდება ეს, ხوار არის დაბკოლება ზოგადად განათლების სისტემაში. მშობლები
ტიპის ამ რაღაცნაირ შიშსაც და სახელის არ დარქმევასაც აქვს თავისი მიზეზი. მშობლებს ეშინიათ საზოგადოების რეაქციის. მიუხედავად იმისა, რომ მე ვთქვათ რაღაცა სხვა ტიპის ინფორმაცია ყოველთვის მქონდა ამის შესახებ და შესაძლოა ნაკლებად უნდა რაღაცნაირად მეფიქრა ამ თემაზე. სხვათაშორის რაღაცა ტიპის ცოტაოდენი შიში მეც მიგვზნე ამასთან დაკავშირებით, უნდა ვაღიარო. თუმცა, როდესაც კონკრეტულ პრობლემას ერქმება კონკრეტული სახელი, ამ პრობლემის მოგვარება გაცილებით მარტივია. და იმისთვის რომ შობელს არ შეეშინდეს საკუთარი შვილის დიაგნოზი ხმამაღლა თქმა, ამისთვის საზოგადოება უნდა იყოს მზად. უნდა იყოს მზად ნებისმიერი ადამიანი, რომელიც საზოგადოებრივ ტრანსპორტში ხდება, თქვა, აუტისტური სპექტრის საშუალების მქონე ბავშვს და ნუ რაღაც მთელი დამრიგებს არიგებს მის შობელს, როგორი გაუზრდელი შვილი ყავს რაღაცა. და ყველა სხვადასხვა, აი ძალიან ბევრი პატარ-პატარა საკითხია ამასთან დაკავშირებით. როდესაც საზოგადოება იქნება მზად მიიღოს ნებისმიერი განსხვავებული ადამიანი, მაშინ არც ერთ მშობელს, არც ერთ ადამიანს საკუთარ დიაგნოზის ხმამაღლა თქმის არ შეეშინდება. ეს ერთი. დიანა, თქვენს სტატიაში, რომელიც გამოქვეყნებულია მასწავლებელი ჯიზე, გაქვთ ძალიან პრაქტიკული რჩევები მასწავლებლებისთვის, რომლებსაც ყავთ კლასში აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვები. თუ შეიძლება კიდევ ერთხელ გავაჟღეროთ ის მთავარი გზავნილები, რომლებიც დარწმუნებული ვარ, ყველა მასწავლებლისთვის იქნება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. ძალიან ბევრი საკითხია, რაც უნდა იცოდეს. ეს მთავარი გზავნილები, რომ თქვათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ალბათ არ გვეყოფა გაცემის ფორმატი. აი რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით პირველი კვირის საკითხები, რომ თქვათ, ხო? პირველ რიგში ბავშვი, ნებისმიერი ბავშვი და მით უმეტეს აუტისტური სპექტრის მქონე, თავს უნდა გრძნობდეს დაცულად. ანუ მან უნდა იცოდეს, სად მოდის, რა გაკვეთილზე მოდის, როგორია სივრცე, სადაც მოდის. ანუ უნდა იყოს სივრცე და გაკვეთილი სისტემატიზირებული. პედაგოგმა წინასწარ უნდა დაგეგმოს თავისი საგაკვეთილო სივრცე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ყველასთვის და განსაკუთრებით, როცა კონკრეტულ პრობლემასთან გვაქვს საქმე. ძალიან ბევრი კიდევ ერთი ყველაზე მთავარი იარაღი, სადაც ყველა პრობლემასთან რაღაცა საბრძოლველად არის თანაგანცდა და სიყვარული და სურვილი და განცდა იმისა, რომ დღეს პირველ კლასში, პირველ კვირაში სწორედ ამ პედაგოგზე არის დამოკიდებული ყველაფერი. შემდეგ იპოვის ეს ბავშვი საკუთარ თავს თუ არა, იქნება თუ არა დამოუკიდებელი და წარმატებული. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ 60 ბავშვი ერთი, გარდა იმისა, რომ უბრალო ეს არ არის უბრალო სტატისტიკა, ეს არის ყოველი მოქალაქე, რომელსაც ჩვენი ქვეყანა დაკარგავს, თუმად ადრეულ ეტაპზე არ მიეცათ იმისი საშუალება, რომ თავისი შესაძლებლობები და ძალიან დიდი შესაძლებლობები სწორად გამოიყენონ და სწორად აჩვენონ. ამიტომ პირველ რიგში არის ინფორმაციის მოძიება, სტაბილური გარემოს შექმნა, სიყვარული, რაღაცნაირად ნაბიჯ-ნაბიჯ, ყველა პრობლემას ჭირდება ნაბიჯ-ნაბიჯ მოგვარება. ამ დიგზნობა საჯარო სკოლებში, რასაც თქვენ ამბობთ, ეხ სიყვარული და ნაბიჯ-ნაბიჯ მიდგომა ალბათ ამ საკითხის მიმართ. ამდენად არის სკოლა მზად და ამდენად არის სკოლის პედაგოგებისგან მზაობა იმისთვის, რომ ამ პრობლემას მიუდგნენ სწორი ფორმით, რომ არც ბავშვი დაზარალდეს, არც მშობელი. და ქალბატონო დიანა, ის ფაქტი, რომლის შესახებაც ჩვენ გადაცემის დასაწყისში ვისაუბრებთ, რამდენად შეგვიძლია ჩავთვალოთ ერთეულ ფაქტად და არ მივიღოთ ეს ზოგად სურათად? ნებისმიერი სკოლა და ნებისმიერი ასე ვთქვათ მასწავლებელი არის თალკე დამოკიდებულება, აი თალკე ამბავი. რა თქმა უნდა, ყველგან სხვადასხვა მდგომარეობაა ეს და ამიტომაც უნდა ქონდეს სახელმწიფოს სისტემური მიდგომა, რომ შობელი არ უნდა იყოს იმაზე დამოკიდებული, გაუმართლებს თუ არა მას კონკრეტულ მასწავლებელში, თუ კონკრეტულ სკოლაში, თუ კონკრეტულ ფსიქოლოგში. ანუ ეს მიდგომა უნდა იყოს რაღაცნაირად სისტემური, რომ უნდა იყოს შობელი დარწმუნებული, რომ ყველგან სადაც ის მიიყვანს თავის შვილს, რაღაც ტიპის დამოკიდებულება დახვდება. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, მაინც პიროვნული ფაქტორი მასწავლებლის, ფსიქოლოგის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ადამიანს თუ არ უნდა, რომ რაღაცა პრობლემა გამოსწორდეს, თუ მას არ უყვარს თავისი საქმე და ის ბავშვი, რომელზეც უნდა იმუშაოს და რომელთანაც უნდა იმუშაოს, არც ერთი მილიონი ტრენინგი და მილიარდი წიგნი ამ პრობლემას არ უშველის. ამიტომ ძალიან ხშირად არის, ესე ვთქვათ, მოსაზრებები იმის შესახებაც, რომ აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვები უნდა იყვნენ ან ცალკე სასწავლებელში, ან ცალკე საკლასო ოთახებში და ასე შემდეგ. რატომ არსებობს ჯერ კიდევ ასეთი დამოკიდებულება?
იცით რა, კიდევ ერთხელ ეს ინფორმაციის ნაკლებობა, როდესაც, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით რა არის აუტისტური სპექტრი. ჩვენ გვერდით ადამიანებმა არ იციან რა არის აუტიზმი. პირველ რიგში ცალსახად შეცდომა მათი სპეციალურ ცალკე გარემოში მათთვის განათლების მიღება. იმიტომ რომ ეს ხომ ორმხრივი პროცესია. როგორც კომუნიკაციის სხვა მოსწავლეებთან კომუნიკაციის შედეგად მან უნდა მიიღოს ბევრი რამ, ასევე ის ბავშვები, ტიპური განვითარების ბავშვები ძალიან ბევრს იღებენ. აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებისგან ძალიან ბევრს სწავლობენ, როდესაც არის შესაბამისი გარემო შექმნილი. ეს სწავლება ორმხრივია. ინკლუზიური განათლება იმას არ ნიშნავს, რომ მხოლოდ აუტიზმის მქონე ბავშვი ჩავრთოთ. ის დანარჩენი ბავშვებიც უნდა ჩავრთოთ ამ პროცესში და მათ ერთმანეთისგან უნდა მიიღონ სარგებელი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ცალსახად თქვენი საუბრიდან გამომდინარე, ყველაზე დიდ პრობლემად ჩანს ის, რომ განათლების ხარისხი, ანუ ამ მხრივ აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვების მიმართ მოქცევის განათლების კულტურა არ აქვს ჯერჯერობით საზოგადოებას. თქვენი აზრით, რა უნდა შეცვალოს გარემო, რა უნდა შეცვალოს დამოკიდებულება, რომ არ მოხდეს ის ფაქტი, რა ფაქტიც დღეს ჩვენ ვახსენეთ გაცემის დასაწყისში, ანუ სკოლაში, რომ არ მოხდეს ეს მსგავსი ტიპის დისკრიმინაციული ფაქტები. რა უნდა შეიცვალოს კონკრეტულად, რა არის? ხო, პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ მე ძალიან ოპტიმისტი ვარ და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ თუნდაც 10 წლის წინ გაცილებით მძიმე სიტუაცია იყო და ჩემი მეგობრები, რომელთაც ჰქონდათ ამ პრობლემასთან შეხება, გაცილებით ესე სიბნელეში დაიარებოდნენ. დიახ, რა თქმა უნდა, თუ წელიწადში ერთი შემთხვევაც რომ ხდებოდეს, ალბათ ეს უკვე საგანგაშო სიტუაცია. დიახ. კიდევ ერთხელ მაქსიმალური განათლება. განათლება, მიმღებლობა, სიყვარული და აღონ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა სუბიექტურად შეცოდების ხრივ არ უნდა ხდებოდეს, დიახ. არა, თალსახად რა თქმა უნდა. როდესაც ადამიანი იცის რა პრობლემასთან აქვს საქმე, იქ ზედმეტი ეს რაღაცა ფსევდო სიბრალული თუ რაღაცა გაუგებარი დამოკიდებულება, შიში და ასე შემდეგ ყველაფერი იხსნება, იმიტომ რომ იცი რომ ეს არის ეს პრობლემა. ამ პრობლემის მქონე ადამიანს ჭირდება შენგან ეს კონკრეტული დამოკიდებულება. თუ ზუსტად ნაბიჯ-ნაბიჯ შენ მიყვები ამ ერთგვარ guidelines, ყველაფერი რიქსია. ის იღებს განათლებას, ის კომუნიკაციაში ერთვება და არის ძალიან წარმატებული ადამიანი. ის მაგას დაგისმევთ, აქვს პოტენციალი საქართველოს განათლების სისტემას იმისამ, რომ გადავიდეს იმ რელსებზე, რომ აღარ იყოს მსგავსი ტიპის შემთხვევები. პოტენციალი რასაკვირველია, მაგრამ მნიშვნელოვანია იმ სპეცპედაგოგებისა და ახალგაზრდა მასწავლებლების мотиваცია. და ძალიან ამ мотиваციის გარეშე სხვადასხვა ტიპის არის ეს мотиваცია, ფინანსურიდან დაწყებული, პიროვნული განვითარების და კარიერული წინსვლის რაღაცა ამ ის გარეშე ძალიან რთულია. მე რასაკვირველია, იმის თქმა, რომ რამე სისტემას არ აქვს პოტენციალი ამისი, არ შეიძლება და არ ვფიქრობ ასე. მე მგონია, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა ადამიანი, თანამგრძნობი ადამიანი მოდის დღეს ქართულ განათლების სისტემაში და სწორედ მათ უნდა მოახდინონ ძირეული ცვლილებები ნებისმიერ პრობლემასთან დაკავშირებით. იქნება ეს ინკლუზიური განათლება, იქნება ბულინგის პრობლემა, სხვადასხვა ძალიან ბევრი რაღაცა ცირე დაავადება, რომელიც ჩვენ საგანმანათლებლო სისტემას პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია ის და იმ ტიპის სტატიები, რომელსაც თქვენ წერთ და თქვენ აქვეყნებთ სხვადასხვა საიტზე. ეს არის ძალიან ისეთი პრაქტიკული რჩევები, რომელიც შეიძლება გამოიყენოს ნებისმიერმა ჩვენგანმა. არა მხოლოდ მე, მინდა თქვა ის ელექტრონული რესურსი, რომლისთვისაც არა მხოლოდ მე, ჩემი კოლეგები წერენ, მასწავლებელი G, რომელიც არის ელექტრონული ჟურნალი, სადაც ძალიან ბევრი კონკრეტული რჩევა, კონკრეტული გაკვეთილის რაღაცა გეგმა, როგორ შეიძლება ჩაატარო ნებისმიერ გარემოში, ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია ქვეყნდება და რა თქმა უნდა, ძალიან ხშირად ვადევნებთ თვალს თქვენს საიტს და ძალიან ხშირად ყავს სტუმრები. სხვადასხვა თემასთან დაკავშირებით ძალიან დიდია. მასმედიის როლი არის ძალიან დიდი, როგორც ნებისმიერი პრობლემის მოგვარებაში, ისევე ამ საკითხში და ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ პრობლემით დაინტერესებით. დიდი მადლობა, რომ იყავით დღეს ჩვენი სტუმარი, წარმატებებს გისურვებთ.